აღვა კი დროა გავიხედოთ გარეთ, ანუ გადავინაცოთ ვინისთან აივანზე, სადაც ძალიან კარგი სტუმარი ყავს და მე მგონი ამინდი ძალიან კარგია თუ ისევ არ გააფუჭა ვინი. დილა მშვიდობის ვინი, ხომ არ გააფუჭი ამინდი? არა, ამჟამად ფეხი არავის დაუბიჯებია, ჩემთვის წვიმა არ წამოსულა, კარგი ამინდია, ნახოთ როგორ გაგრძელდება. ორ დღეში ახლა უცვად მოკლედ მოგახსენეთ ამინდის შესახებ, პლუს 19 გრადუსი მაქსიმუმი ტემპერატურა, რომელიც დღეს სავარაუდოდ დაფიქსირდება თბილისში. Two gatsuim da gatsuim da batris me ore nakhe varshe two argatsuim da argatsuim deba rakargia da two gatsuim deba plus amas moqeba am tsuimas cheka da zed kukhilits moqeba dasavlet sakartveloshi unaleko amindia mosaodneri haeris temperatura dablobshi plus 25-amde oho tashi plus 20 aghmosavlet sakartveloshi shesadzlebelia khan moqle tsuimebi tsuimebi elchekit ogon dghis meore nakhe varshi kidav ertkhel gartkhilevt barshi plus 19 tashi plus 17. ეხლა კი მოდი მივხედოთ ჩვენ სტუმარს, ხოსეს. ხოსე, შენ ერთი პერიოდი გამოდიოდი ცნობილ ანსამბლში იყო, ესე ცნობილი ანსამბლი, ახალმა თაობამ შეიძლება არ იცის, მაგრამ იყო ჯორჯია და ამ ჯორჯის მეორე თაობა იყავი, ხო? აი ჯორჯის შემდეგ შენ რაღაც ნაკლებად ჩანდი. სანამ ჯორჯიამდე ვიქნებოდი, იქამდე ჯგუფი ვნება იყო, სადაც მე ფეხი ავიტკი რა და ეხლა ჯორჯია მე ეს მეორე თაობა ისე დაემთხვა, რომ იქ არეულობა, ომი რაღაცა იქ ითაკეთა. ქვეყანაში ზოგადად და მოკლედ აი ეს პერიოდი იყო ისეთი, რომ აღარ გვემღერებოდა რა, ასე რომ ვთქვა. და აი ეხლა რაღაც აი ეხლა მამბოს, კი, ეხლა მამბო სტუდიაში ვმუშაობ, კი, ალბომი. და სიმღერებს ვინ გიწერს? არა, სიმღერები ახლა ის ბედნიერება არ მქონია, რომ ვიღაცას დაეწერა ჩემთვის. მე თვითონ წერ არანჟირებას მე თვითონ ვაკეთებ. კი. აი ახლა რას გიმღერებ? ახლა გიმღერებ მე მეორე ალბომიდან, ახლა ახალი ალბომიდან დაბადების დღე ქვია სიმღერას რა. დაბადების დღე იმედის დილის აივანზე ჩემოგავა. Yeah.
მადლობამ, დიდი მადლობა. აი ეს იყო ხოსე ჩვენთან მეორე ჩარტვაში სიმღერის დაბადების დღე. ჩვენ კი გველოდება კონკრეტული ქალაქების ამინდი, ძვირფას ტელემაყურებელო, ჩვენ დაგიბრუნდებით 10-ის ნახევრი, 10-ის ნახევრიანი ქრონიკის შემდეგ დაგიბრუნდებით იმედის დილის ეთერში.